ტექნოლოგიური სასწაულის მომსწრენი გავხდით ცოტა ხნის წინ, რომელსაც ქვია IDLE, ნუ I ხელოვნური ინტელექტის ნიშნავს იდეაში, ნუ ქვეყანა, რომელსაც დასავლეთი სრულად სძულს, რატომ იყენებს ინგლისურ აბრევიატურებს, ჯერ ვერ ვხვდები. ნუ მერე doll ნიშნავს თოჯინას, ოღონ ორი ლ-თი იწერება. ეს ერთი ლ-თი არ ვიცი რას ნიშნავს. თან ეს რავი თოჯინას არა, უფრო ვალოდიას გავს. აი მთვრალი კაცის მიმიკები. ბიჭო. თან აშკარად შველას იტყობს, სტოპკა ჭირდება რომ ჩაარტყას, მაგრამ თუ გონიათ რომ მთელი ცირკი ამით დამთავრდა, არა. გამოიყვანეს როკის საუნდტრეკი, ოღონდ რაღაც ჩინური ვერსია იყო მე მგონი. და აი რა მოღვიდა. და ნაწილებად დაიშალა. პრინციპში ამას როგორი საუნდტრეკი მოუხდებოდა, იცი? Я требую продолжения банкета. Здорово, мужики! Ой, блядь. Возьмите, отвезите меня домой, блядь. ნუ მერე ხელფეხი მოაძრეს და ისე გამოიყვანეს პრეზენტაციისთვის. და რავი, აი ყველგან რაღაცას ანაცვლებს ეს რობოტები და ეს რავი მაქსიმუმ ლოთმეზობერს თუ ჩაგინაცვლებს, სხვა ვინ უნდა ჩაგინაცვლოს, არ ვიცი. მოკლედ ესე წარადგინეს ვალოდია..